მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. ასეთ თემაზე. იღბლიანი დღეების მოლოდინი. ვნახოთ აბა, როგორი დღეები გიახლოვდებათ. როგორ დღეებს ხედავს ორაკული ახლო მომავალში თქვენთვის? იღბლიანი დღეების მოლოდინში. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ იღბლიანი დღეების მოლოდინში. ნახოთ, შევხედოთ. მივყვეთ თანმიმდევრობით პირადი საკითხები. იღბლიანობა პირად საკითხებში. იღბლიანობა პირად საკითხებში. ნახოთ. როგორი იღბლიანობა მოდის თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით? ამაში ხედეთ, ნახეთ, რამხელა სიყვარული ჩანს. აი ესეთი რომანტიკული ურთიერთობა, აი ესეთი დიდი ბედნიერება, ორივეს თქვენ და მას. იღბლიანი დღეები პირად ურთიერთობაში თქვენთვის ძალიან ახლოს არის. ეს არკანი მოიაზრება როგორც ახლო ურთიერთობასთან, ასევე დაოჯახებასთან, ბედნიერებასთან, რაც დაკავშირებულია პირად საკითხებთან. შემდეგ ნახოთ აბა, იღბლიანობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. იღბლიანობა კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში, აბა ნახოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს იღბლიანობას კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ფრთხილად იყავით, გეშინოდეთ ფინანსების გადინების. რაღაცა უნდა გაითვალისწინოთ. წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებები. სავარაუდოდ თქვენ იმდენად გადართული ხართ თქვენს პირად საკითხებზე, რომ შეიძლება დაზარალდეს თქვენი აი ეს მხარე. ფინანსური მხარე. რამდენადაც ეს ორი მიმართულება, პირადი საკითხები და ფინანსური საკითხები არის სხვადასხვა, სხვადასხვა ენერგეტიკული არხი არის პასუხისგებელი აი ამ ორ საკითხს, ორ განსხვავებულ საკითხზე. პირადი ურთიერთობა და კარიერული წარმატება. როცა პირად ურთიერთობაშია ბედნიერი ადამიანი, ზარალდება ფინანსური. როცა ფინანსურად არის ბედნიერი და იღბლიანი, ზარალდება პირადი ურთიერთობა. გინახავთ თქვენ ადამიანი, რომელიც ორივე მიმართულებით ბედნიერი იყოს და აი კმაყოფილი ძალიან იშვიათია, შეიძლება არც იყოს ასე. ამიტომ რაც უფრო ბედნიერი ხართ პირად საკითხებში, მით უფრო დაზარალდებით ფინანსურად და პირიქით, რაც უფრო ბედნიერი იქნებით და იღბლიანი ფინანსურ საკითხებში, უფრო უკმაყოფილო იქნებით პირადი საკითხებით. აქ ჩანს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში ცოტა იყოს ოცნებები. ოცნებები გაქვთ, სამომავლო ფიქრები, გეგმები, რაღაცას გეგმავთ და ეს ძალიან კარგი გეგმები გაქვთ, ძალიან კარგი მიზნები გაქვთ. თქვენ მიაღწევთ ამ მიზნებს, ეს თქვენი ოცნებები რეალიზდება, მატერიალიზდება. დასახული მიზანი ვიზუალიზაციის პრინციპით. ოცნება არ გვინდა, ჩვენ გვინდა ვიზუალიზაცია, რომ თქვენი თავი წარმოიდგინოთ უკვე აი ამ ვიზუალიზაციის ბოლო კადრის, აი ეს ბედნიერი კადრი ქონდეთ ასე ვთქვათ გონებაში და თქვენ აი ამ მიზნის შესასრულებლად, აი ამ ბოლო კადრის განსახორციელებლად უნდა იაროთ და თქვენ აუცილებლად მიაღწევთ თქვენს დასახულ მიზანს. აბა ვნახოთ, აი ეს ბოლო კადრი როგორი იქნება. აი ნახეთ, ბოლო კადრის განხორციელება, აი ესეთი იქნება. მრავალმხრივი ბედნიერება კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში. ეხლა კი აბა რითი გაგახაროთ? ეხლა არის რაღაცა წალკეშა ისეთი დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ ფრთხილად იყოთ. თქვენი მთელი ყურადღება არის გადატანილი თქვენს პირად ურთიერთობაზე და ფინანსური დანაკარგი არ გქონდეთ აი ამ ფონზე, როცა თქვენ მთელი ყურადღება გაქვთ გადატანილი პირად ურთიერთობაზე. აი ესე გაითვალისწინეთ.
ახლა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა, იღბლიანობა ჯანმრთელობის ხრივ. ზოგ შეიძლება ჰქონდეს რაღაცა პრობლემა ჯანმრთელობის და სწორედაც რომ სრულყოფილად რომ გამოჯანმრთელდეთ, ესეც იღბალია რა თქმა უნდა. სრულყოფილად, ისე რომ სხვა რამე არ დაგიზიანოთ. აი ვთქვათ იმ წამლებმა ან რაღაცა სამკურნალო პროცედურებმა და თუნდაც ექიმმა. ღმერთმა ქნას, რომ კვალიფიციურ პროფესიონალ ექიმს შეხვდეთ და ძალიან ისე კარგი მკურნალობა ჩაგიტაროთ. ნახოთ, მკურნალობა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აქ ჩანს, ასე ვთქვათ, მეათე არკანი, გამოჯანმრთელება და დასრულება, აი ამ ავადმყოფობის დასრულება. აბა ვნახოთ მეორე არკანიც, ნახოთ. კი ბატონო, თქვენი მკურნალი ექიმია თუ ვინც არის, თქვენს გვერდით ვინც დგას, თქვენი ახლობელია თუ ვინც არის, გულშემატკივარი. მასთან ერთად ზეიმობთ, შეიძლება ოჯახის წევრია ეს. ოჯახის წევრი, კი ბატონო, ოჯახის წევრი, აქ ჩანს ტუზის კვერთხები, დიდი ენერგია, გაჯანსაღება, გაჯანმრთელება და აი ამ საკითხთან დაკავშირებით კმაყოფილება და ბედნიერება თქვენი. შემდეგ ჩანაფიქრი, თქვენს ჩანაფიქრში იღბლიანობა, რასაც გეგმავთ, რაც გაქვთ ჩაფიქრებული თქვენ უახლოვეს პერიოდში, უახლოვეს დღეებში. ზოგს მაგალითად ლატარიის მოგება უნდა, ზოგს ბინის ყიდვა უნდა, ზოგს ხელფასის მომატება სურს მაგალითად და ერთი სული აქვს, როდის მომატებენ ხელფასს. ზოგსაც ახალი სამსახურის შოვნა უნდა და ახალი სამსახურის დაწყება უნდა. ვის რა უნდა და ვის რა უნდა, ხო? მოდით ნახოთ აბა თქვენს ჩანაფიქრს, როგორ ხედავს. იღბლიანობა თქვენს ჩანაფიქრთან მიმართებაში. რამდენად გიმართლებთ? რამდენად გიმართლებთ, აბა ნახოთ. რამდენად გიმართლებთ, შემოკარგებულ შევხედოთ აბა თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აქ ამოვიდა აი ესეთი არკანი. დიახ, ვიზუალიზაციის პრინციპით არის შანსი და არის პერსპექტივა, რომ თქვენმა ჩანაფიქრმა შეისხას ხორცი და განხორციელდეს, ასე ვთქვათ, განხორციელდეს და ვნახოთ აბა, ვნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს, რას მოგიტანთ. ეხლა ნახეთ რა ხდება. სხვათაშორის, ესე იგი, ტარო ვიღაცის ინფორმაციას მაწვდის და აი ამ ვიღაცის ინფორმაციას რომ მაწვდის, მე აი ამ პროცესს, ხო, რაღაცნაირად ვადარებ, იცით რას, Wi-Fi-ით რომ დაუკავშირდება ხოლმე მობილური ან ნოუთბუქი რაღაცა ისე სერვერს. აი ისე უკავშირდება ტარო კონკრეტულ ადამიანებს, კონკრეტულ ადამიანთა ჯგუფს და მათ ინფორმაციას მაწვდის. თქვენი ჩანაფიქრი, იღბლიანობა, აი სწორედ ამასთან დაკავშირებით, იღბლიანობა დაწყვილებასთან დაკავშირებით, იღბლიანობა რომანტიკულ შეხვედრასთან დაკავშირებით, იღბლიანობა დაოჯახებასთან და ბედნიერებასთან დაკავშირებით. აი რასაც თქვენ ოცნებობთ, რასაც თქვენ ფიქრობთ, რომ საყვარელ ადამიანთან ერთად იყოს, აი ესეც არის პასუხი. იღბლიანობა. აი ესე. და კიდევ რა შეიძლება ახლა იღბლიანობასთან დაკავშირებით? იღბლიანობასთან დაკავშირებით. აი უახლოვესი ორი დღე, უახლოვესი ორი დღე რამდენად იღბლიანი იქნება თქვენთვის? რაღაც სიტუაციის მიმართ. უახლოვესი ორი დღე, ნახოთ. უახლოვესი ორი დღე. რამდენად იღბლიანი იქნება თქვენი ჩანაფიქრი? აქ ჩანს ძალიან ისეთი სიმტკიცე ჩანს და ტუზის მონეტები. ნახეთ. ნახეთ, თქვენს ჩანაფიქრზე ძალიან მტკიცედ დგახართ. ძალიან მტკიცედ, რაღაცა გინდათ დაჟინებით
და სხვათა შორის ასრულებაც ჩანს. მზის არკანი ამოვიდა, ტუზის მონეტები ამოვიდა, დიდი გამართლება ჩანს. უახლოვეს დღეებში, უახლოვეს ორ დღეში დიდი გამართლება ჩანს თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. შეიძლება ითქვას, რომ მართლაც დიდი იღბალი. ეს უფრო დაკავშირებულია პირად საკითხებთან არა. ეს უფრო არის დაკავშირებული რაღაც სახელმწიფო სტრუქტურასთან, თითქოს სამსახურთან, რაღაც სამ დაწინაურებასთან, თუ აი რაღაც ისეთ საქმესთან, რაც არის დაკავშირებული მატერიალურ კეთილდღეობასთან. იღბლიანობა ჩანს აი ამ საკითხთან დაკავშირებით უახლოვეს ორ დღეში. შეგიძლიათ ეს ორი არკანი დაასკრინოთ და შეინახოთ, რომ უფრო კარგად იმუშაოს ამ პროგრამამ, ორი არკანის პროგრამამ თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწკაპეთ ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან ორაკული. აი ესეთი მშვენიერი ინფორმაციები გადმოგეცემათ, როგორც პროგრამა ტაროსაგან. ეს ამ პროგრამას შეუძლია თქვენი ცხოვრების დაპროგრამება. ასე რომ არ გამოტოვოთ ეს ჩვენი საჯარო ვიდეოები, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი ჩვენი არხის და რომ გქონდეთ წვდომა ყველა ვიდეოსთან დროულად. რა იცით, როგორ გამოგადგებათ ეს პროგრამა, ხო? როგორ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, როგორ ასრულდება თქვენთან მიმართებაში, ხო? ამიტომ არ გაუშვათ შანსი, არ გაუშვათ პერსპექტივები. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ზომის 599577343. არ მახსოვს თუ გითხარით უკვე, მაინც გავიმეორე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სულ იღბლიანები ყოფილიყავით ჩემო კარგებო. სულ იღბლიანი დღეები ქონოდეთ, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერაში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით და თქვენს ჩანაფიქრებთან დაკავშირებით. იღბლიანები ყოფილიყავით. მომავალ შეხვედრამდე.